ქართული ფეხბურთის ისტორიაში პირველად. საოცარია განცდა, როცა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი შენია. შენია მისი ისტორია. საქართველოს ჩემპიონი მისი სახელი. თბილისის დინამო. ჩამოაწოდა და ორი დარტყმა არის. უკვე საუკუნეა ატარებ მის სიყვარულს. ქართველმა ფეხბურთელებმა ამ დღეს სეზონის ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი ითამაშეს. მან დაგვაჯერა, რომ შეგვიძლია მოუგოთ ყველას. დაგვაჯერა, ისევ თბილისელთა შეტევა, რომ საქართველოში შეიძლება დაიბადონ მსოფლიო ფეხბურთის ლეგენდები. რომლის ბრწყინვალე თამაშს ვერაფერი მოუხერხდა. გვასწავლა, რომ ერთობა აუცილებლად ბადებს დიდ გამარჯვებას. გვაჩუქა რწმენა, რომ საქართველო საფეხბურთო ქვეყანაა. ეს არ არის მხოლოდ ერთი გუნდის ისტორია. ეს შენი ისტორიაა. ეს არის დიდების ფრაგმენტებით შექმნილი ლეგენდა. ლეგენდა, რომელიც კვლავ გრძელდება. ეს დინამოა. 100 წლის დინამო.